레몬 미니시아니. 바도네보다 바도네보 თქვენ სინაშია ნოდარ კუტიბაშვილი.
gon' be. Fucking with a nigga like me. D to the M to the X. Last I heard, yeah, niggas was having sex with the same sex. I show no love to homo thugs. Empty out, you throw most. How you gon' explain fucking a man? Even if you squash the beef, I ain't touching your hand. I don't fuck with chumps. For those that been to jail, that's the cat with the Kool-Aid on his lips and pumps. I don't fuck with niggas that think they bras. Only know how to be one way, that's the dog. I know how to get down, know how to bite. Bark very little, but I know how to fight. I know how to chase a cat up in a tree. Man, I gave y'all niggas the business for fucking with me. Is she crazy? Where the hood, where the hood, where the hood at? Had a nigga in the track, where the wood at? All the niggas acting up, where the wood at? You better bust that. چمگن مرجوینا کودخشی لیمون مانیسیانی ساکارتولو اصاقی چخرامتی چیلی سونا سامورده چیلمتی ایلوگرامی سیماغلی از اتخمودده روا سانتی متری ابلودی سمه دویچ دا چمگن مرجوینا کودخشی نودار ماتادور کوتیباشویلی ساکارتولو اساکی 35 წელი ცონა 77 კილოგრამი სიმაღლე 177 სანტიმეტრი აბოდისვენევიჩ წარმატებებს გისურვებთ მებრძოლებო მაშასე პირველი რაუნდი მოგესალმებით მეგობრებო, Alpha Green Championship-ის მიერ ორგანიზებული შეჯიბრი დაიწყო. თქვენ ხედავთ პირველ ბრძოლას და დღევანდელ საღამოს წაუწყობა ლაშა რამაზაშვილი და გიგა კუხალაშვილი. დიდი მადლობა, გიგა, ძალიან დიდი პატივია პირველ რიგში ჩემთვის ჩვენ ერთ კომპეტენტურ ადამიანთან ერთად. ესეც საინტერესო ბრძოლების ხილვა. სანამ ჩვენ გავეცანით და მივესალმეთ ჩვენს მეგობრებს, აქვე ორთაბრძოლა დაიწყო. ხედავთ რომ არანაირი ერთმანეთის სტილის დაკვირვებას ადგილი არ ქონია და მებრძოლებმა ეგრევე შეუტიეს ერთმანეთს. ფსადი ჩაერია და ბრძოლა გააჩერა. გამოცდილებამ თავისი ქნა, მოკლედ სანამ მისალმება მოვასარით, სანამ გავეცანით ჩვენს უფრო მაყურებელს ამ შემთხვევაში შეტევის ეფექტის ხო, მოლოდნელოს ეფექტი იყო თავარი გადამწყვეტი ამ ბრძოლაში, ვიდრე გამოცდილება. და ნოდარ კუტიბაბაშვილმა 35 წლის მებრძოლმა გამარჯვება მოიპოვა პირველ რაუნდში. თუმცა ხასიათზე იმის და მიუხედავად რომ მარცხი გაიმცა და თავარი ეგა. ნუ გამოცდილების მისაღებად ცუდი არ იყო, ალბათ სამყაროდ გაითვალისწინებს. კიდე არაერთხელ ნახავს დავის გუნთან ერთად რა იყო გარდამტეხი აი ამ კი რა თქმა უნდა ჯეფასო სტუმრებო პირველი ბრძოლა უკვე დასრულდა და გამარჯვებული გახლავთ ნოდარ მატადორ კუტიბაშვილი ტექნიკური ნოკაუტი The winner Nodar Kutibashvili by technical knockout Nodars მეუღლესად გამარჯობა